თამარჯობა, მეგობრებო, მე ვარ ლადო გეოგეიმერი და დღეს უნდა ვითამაშო შედოფაიტი. აი მეგობრებო, სად ვარ? ამას მოუგე წინაზე. ახლა მოდი ცოტა ეს ვითამაშოთ. გაჩვენეთ რაი არა ღიმავს. აი მეგობრებო, რაი არა ღიმავს. Ისურიკენი მეგობრებო, ორივე ისურის. ახტა მეგობრებო, სად არის მეგობრებო? მომყარლი, ეს მოვიგე მეგობრებო. აი მეგობრებო, მიხვდება რა ძლიერები მხვდებიან. აი მეგობრებო, როგორ მოუგე? აი მეგობრებო, მოუგე. ვაუ, მუშტის ავიღებ მეგობრებო. აი გაჩვენებთ ახლა, რაი არახს ვიყიდი, რა მაგრებს. მალე მხურავ მეგობრებო ამ შედოფაის. აი ეს მეგობრებო, ძალიან კაი არა მეგობრებო, ყველაზე კაი ესა. აი მეგობრებო, ვიყიდოთ.
მეგობრებო, ეს მქონდა. ეს არის ნახოთება. ეს მაგარია, მეგობრებო. შუაში რო დადება მას, თუ მოგიახლოვდება მოწინააღმდეგე აფეთქდება. ეს არის. კაი, ამემს მერე გავაძლიერებ. მოდი ახლა ერთს ვითამაშებ და დაგემშვიდობებით. კაი, იყოს ეს. მეგობრებო, ჯერ ეს უნდა მე. არა, მეგობრებო, არ მათამაშებს. კაი, მოდი ეს ვითამაშოთ. ვერ დავდები, მეგობრებო. მოდი აბა. აბედგდა, მეგობრებო. კაი, მეგობრებო, დაგემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩემი არხი ლადო გეო გეიმერი. დამილაიქეთ თუ მოგეწონათ ვიდეო და დამიკომენტარეთ თქვენ რომელ ტურში ხართ.